ინგსელებო, მოგესალმებით და გაცნობებ, რომ მოახლოვდა სასწავლო აქტივობების ყველაზე დიდი 2014 წლის შემოდგომის სეზონის კულმინაციური მოვლენა, კინგსის მათემატიკის ოლიმპიადა. გთავაზობ მათემატიკის ტესტების მიმოხილვას. მოდით განვიხილოთ მეოთხე კლასი. მეოთხე კლასის ტესტის ჯამური ქულა 40. ტესტი შედგება 8 სავარჯიშოსა და 2 ბონუს საკითხისგან. თითოეული დავალება 5 ქულიანია. პირველ სავარჯიშოში მონაწილეებს უნდა აღმოხსნას რამდენიმე მოქმედებიანი მაგალითი. მეორე საკითხში კი გამოთვალოს მოცემული რიცხვის ციფრთა ჯამი. მესამე დავალებაში მოცემულია რიცხვი, რომელშიც მონაწილე უნდა გადაშალოს პირობაში მითითებული ოდენობის ციფრები ისე, რომ რაც შეიძლება დიდი რიცხვი მიიღოს. მეოთხე დავალებაში მოსწავლემ მოცემულ ტოლობაში კითხვის ნიშნების ნაცვლად უნდა ჩასვას ის ციფრი, რომელიც ტოლობას ჭეშმარიტს გახდის. მეხუთე სავარჯიშო ორი არითმეტიკური გამოსახულების შედარებას ეხება. მეექვსე და მერვე საკითხებში მოცემულია ამოცანები, რომელთა ამოხსნაც საჭიროებს რამდენიმე არითმეტიკული მოქმედების შესრულებას. მეშვიდე ამოცანაში კი გამოთვლები ეხება კვირის დღეებს. მეცხრე და მეათე საკითხები ტესტის ბონუს სავარჯიშოებია. მეცხრე საკითხში მოსწავლემ კვადრატის ნაცვლად სწორი სიმბოლო უნდა ჩასვას. მეათეში კი გამოიცნოს, რა რიცხვი უნდა ეწეროს მოცემულ ტოლობაში კითხვის ნიშნის ნაცვლად. კინგსი ყველა მონაწილეს წარმატებას გისურვებთ!